მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი თემა. ეს შეკითხვა გამომიგზავნა ჩემი არხის ერთ-ერთმა გამომწერმა. მას აინტერესებს და ალბათ არა მარტო მას დაინტერესდება ეს. ესე იგი, რა ბუმერანგი დაუბრუნდება სამყაროდან ჩაფიქრებულ პიროვნებას. ალბათ ხვდებით ეს ჩაფიქრებული პიროვნება ვინ იქნება? რა თქმა უნდა, მამაკაცი, რომელმაც ზურგი შეაქცია ქალბატონს, რომელმაც თქვენ თავისი საუკეთესო წლები, საუკეთესო თვეები, თუნდაც რამდენიმე დღე იყო შეყვარებული მასზე. აი ამ მამაკაცმა შეაქცია ზურგი ამ ქალბატონს. ვერ დააფასა მისი გრძნობა, ვერ დაინახა, ვერ შეაფასა სათანადოდ და მოიქცა მის მიმართ უმადურად. აქედან გამომდინარე ქალბატონს გაუჩნდა ასეთი სურვილი. ეს სურვილი არის ჩემი აზრით ძალიან დამანგრეველი, ძალიან უარყოფითი სურვილი. ეს არის შურისძიება. შურისძიება არის ძალიან, აი, თვით გამანადგურებელი გრძნობა, შურისძიება. და უშუალოდ ადამიანმა გაგვიკეთა ცუდი, ხო? მოდით რა, ვიყოთ ძალიან შეგნებულად, მივუდგეთ ამ საკითხს. ვაპატიოთ, შევუნდოთ და გავუშვათ წარსულში. აი, ეს უფრო კარგი ვარიანტი იქნება, გესმით, ვიდრე შურისძიებაში ცხოვრება, ხომ გესმით? შურისძიება ანადგურებს ადამიანს უჯრედის დონეზე, ატომის დონეზე. ასე რომ, არავის არ გისურვებთ და არავის არ გირჩევთ ამ შურისძიებით, შურისძიების გრძნობაში ცხოვრებას. რა შეეხება ახლა ამ ქალბატონს და მრავალი ქალბატონის ალბათ სურვილია ეს, რომ სამყარომ მიუძღოს სამაგიერო იმ მამაკაც, რომელმაც ზურგი შეგაქციათ, მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომელმაც გამოგიყენათ ფიზიკურად და ზურგი შეგაქციათ, გამოიყენა თქვენი გრძნობები, თქვენი სული, თქვენი ფიზიკური სხეული, შეიძლება ზოგი ფინანსურადაც გამოიყენა, ზოგი ქალბატონი, და რო იტყვენ, რომ გამოგწურათ აი მთლიანად ენერგია, მერე შეგაქციათ ზურგი და წავიდა. მესმის, ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია. თავმოყარი ადამიანისთვის ეს ძალიან ძნელია. მაგრამ ახალ წარმოიდგინეთ თქვენში რა შურისძიების ტკბობაში ხართ ახლა თქვენ. როგორ ხართ ახლა ჩასაფრებული თქვენ, რომ აბა ახლა როგორ არის ის? და როდის ელოდებით თქვენ, როდის დაიძახებს ის პიროვნება ვაის? ელოდებით ის მომენტს, როდის გაუჭირდება ამ პიროვნებას? ფაქტიურად თქვენ ცხოვრობთ, თქვენ ვარდებით, თავს იგდებთ უბრალოდ, აი ბოროტებაში იგდებთ თავს. იმან ხომ ჩაიდინა ცოდვა, მაგრამ თქვენ არანაკლებ ცოდვაში იგდებთ თავს, ხომ გესმით? არანაკლებ ცოდვაში. ხო, გაეცით, იზრუნეთ მასზე, გიყვარდათ, ფინანსურად ეხმარებოდით, იყავით ქველმოქმედი, ხო? ეხმარებოდით ფინანსურად. მაგრამ წავიდა თუ არა თქვენგან, თქვენ იქეცით შურისმაძიებელ ადამიანად. როგორ მოგწონთ? აი, რასაც მე გეუბნებით ახლა, ხომ გენიშნათ თქვენ, ვინც ახლა მე მისმენთ? ხომ გენიშნათ? მოგწონთ ახლა ეს თქვენ? არ მოგწონთ. არ მოგწონთ, მაგრამ ისევ ეუნებით თქვენ თავს, რომ არა, მე მინდა რომ ის გამწარდეს. არა, მე მინდა რომ ის ცუდად იყოს. აი, რაღაცა გიტრიალეთ ეს აზრები თავში. აი, ეს არის შურისძიების ტკბობა, ჩემო კარგო. ხომ გესმით? და აქ ძალიან ფრთხილად იყავით, ძალიან ფრთხილად. ვინც ახლა ტაროს ვიდეოებს უყურებს, ფაქტიურად ახლა იმ ადამიანებს ეზოთერული ცოდნაც მოეთხოვებათ, ცოტა-ცოტა, ხო? ამიტომ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ რა აზრებსაც ვაგზავნით სამყაროში, ჩვენს ფიქრებს, ჩვენს განწყობას, ჩვენს მიზნებს,
მიზნები იგივე აზრებია, ხო? ჩვენი სულიდან მოდის, ჩვენი სულიდან. Რა აზრებსაც ვაგზავნით სამყაროში, იგივე დავებრუნდება. Ისეთ დროს, როცა არ ველოდებით. Ხომ გესმით? Ამიტომ ეს ძალიან საშიშია თქვენთვის. Ჩათვალეთ, რომ აი ეს რაც მოხდა თქვენს ცხოვრებაში, ხო? Ეს იყო თქვენი გამოცდა. Თქვენ კი არ ჩათვალოთ, ესეა. Ეს არის თქვენი გამოცდა, თქვენი სულის გამოცდა, თქვენ ვერ ჩააბარეთ ეს გამოცდა. Ხომ გესმით? Ვერ ჩააბარეთ ეს გამოცდა. Ai daușat ai scola și homari, ești în hot, tu atculam te ho, ce paseba. Tkvenis gamut ta cea bari de ertianse. Magram arc marot, ai am ertians, kide vumat ept zevidan, kide vdana șaus. Șet stomas. Honge smit. Șet stomas umat ept kide vzemodan. Rom tkven, kindatrom, espirovne bai o sudat. Tundat smok udes sada țariț. Ai est kven tkbobas mokcent, mogani cept est kbobas. Arșiili pe ce muk argepo. Ce muk argo kalbatonepo. Mama gatsepo, vinț mismen tehla. Arși iți lepa ese mokceva. Tumță mes mistkveni, rum țalien tkbilia, șuris zieba, magram țalien sahipato. Țalien sahipato. Medres minda, daro gaușalo, soret ai aset temase. Iseti kalbat o nebistuis, rom lebiț, ai șerba itkvas dreda game, picroben, da ai citra survilitarian gamșalule birom, ra bumerangi da ubrundeba samqarodan. Bumerangi, albat icit ho, rasats nishnas, bumerangi aris seti khelsatsqo, Australiis kontinentze, ai roiton kanibalebi tu tomebi rom tsxovroben. Imat akt eseti khelketi aseti sanadiro, sanadiro khelketi rom moiknev რაღაცნაირად იქნებენ ისინი და უკან ბრუნდება და ისე ვიჭერენ ხელში. Აი ეს არის ბუმერანგი. Ესე იგი, რა ბუმერანგი დაუბრუნდება სამყაროდან ჩაფიქრებულ პიროვნებას? Იქიდან გამომდინარე, რაც გაგიკეთათ თქვენ, ხო? Კარგით. Მოდით აბა. Გავშალოთ ოშო ძენტარო და ვნახოთ ერთი, რას გვიპასუხებს ოშო ძენტარო ამ საკითხთან დაკავშირებით. Მე აქ რამდენიმე საკითხი ჩამოვაყალიბე, როგორც გეგმის სახით, რომ აი ამის ამ შეკითხების მიხედვით გავშლი ახლა ოშო ძენტაროს და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია წამოვა. Როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ოშო ძენტარო? Როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ოშო ძენტარო? Აბა ვნახოთ. Თქვენი სასოწარკვეთილება. Თქვენ ისე ხართ ამ შურისძიებით შეპყრობილი, რომ ეს ცოდვად არც მიგაჩნიათ. Და შეიძლება რაღაცა მომენტში ღმერთსაც კი ევედრებოდეთ, რომ ღმერთო მიუზღე სამაგიერო. Ესენით, ღმერთი ამაში თქვენ არ დაგეხმარებათ. Თქვენ პირიქით უნდა წარმოთქვათ სიტყვები ღმერთო შეუნდე. Ღმერთო შეუნდე. Თქვენ ლამაზად გამოხვალთ. Ქულებს დაიწერთ სამყაროს წინაშე. Გესმით? Აი ამ სიტყვებით. Მაგრამ დანარჩენი უკვე ღმერთი განკარგავს იმ თქვენ სიტყვებს, რომელსაც იმ პიროვნების მიმართ თქვენ გზავნით, რომ ღმერთმა შეუნდოს ამ ცოდვებისთვის, ამ ცოდვისთვის, რაც თქვენ გაგიკეთათ. ღმერთი აი ამ თქვენს ენერგიას, რასაც თქვენ უგზავნით, აი მთელი გული და სულით, რომ წარმოთქვათ ამ სიტყვებს, ღმერთო შეუნდე ამ ცოდვილ ადამიანს. Ღმერთმა ძალიან კარგად იცის, როგორც ამბობთ თქვენ ამას და აი ის გადაუხდის სამაგიეროს ისე, როგორც თქვენ ვერასოდეს ვერ გადაუხდიდით, ხომ გესმით? Ამიტომ ღმერთი, დაელოდეთ რა ღმერთს, რა სამყაროს დაელოდეთ, სამყაროს უზენაეს კანონებს, ნუ გადაუხდებით წინ. Ნუ გადაუხდებით წინ.
თქვენ ისე ვერასოდეს ვერ გადაუხდით სამაგიეროს თქვენს მტერს, როგორც სამყარო გადაუხდის. Ხომ გესმით? Აი ეს არის ელემენტარული სიბრძნე, რაც ყველამ უნდა ვიცოდეთ და ყველამ უნდა იცოდეთ. Ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავთ თქვენ ამ ფიქრებში. Შეიძლება ითქვას, რომ აი ჩამოიჭკნეთ თავი, თქვენი ემოციები, თქვენი ნერვები, თქვენი ნერვული სისტემა ფაქტიურად ინადგურებთ აი ამ ფიქრებით. Ეხლა ამ ეტაპზე, როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ურთიერთობას, ამას გეუბნებით. Არიცით როგორ მოიქცეთ? Აი ესე უნდა მოიქცეთ, როგორც გეუნები. Რასაც არ ეშველება, ხო? Gadit ra im urtiertobidan, ratom iqvebit? Samqarom chatvala saqiro rom es pirovneba gasuliqo tkveni tskhovrebidan, ratom izdevt? Es iqo tkventvis ro tkven etkvari gaqvetili. Ai es danishnuleba khonda am urtiertobas tkventvis. Es danishnuleba. Da es misia. Ai ami misit chemovida es pirovneba tkven tskhovrebashi, rom tkven mikhexot tskhovrebisuli gaqvetili. Tkvenis sulieri ganvitarebistvis. Es gaqvetili. Roi tkon tsare gaqvetili. Tkon unda gaatsnobirot chemo kargo, ai martla rogorc gaqvetili, ai ise gadaafasot qvelaperi, gadakhlidot tkens urtiertobas, tkven ra gagiketebiat mistvis, mas ra gauketebiat tkventvis da gachertet. Ai ak sheafasit ukve tkveni mdgomareoba. Da miiget satkvenot es situatsia rogorc itqvien, ai tkvenis sulis mkurnalat. Ino gamoekidebit kats rogorts khortsieli survilebit aramet miiget ise es gansatsveli rogorts tkveni sulis mkurnali es pirovneba tsavida tkvengan tsavida tavisi misia sheasrula samqarom am pirovnebis dakhmarebit tavisi misia sheasrula tkven gamotsda chagitarat tkven ver chaabarit es gamotsda da es iqo sul damtavda damtavda es gamotsda დამთავრდა ეს გამოცდა თქვენი კრახით. მეორე შეკითხვა. Როგორი ქალი იყავით მის თვალში? მოდი დაბა შევიკითხოთ. როგორი ქალი იყავით მის თვალში? როგორი ქალი იყავით მის თვალში? აბა ნახოთ. Რას გვიპასუხებს ამაზე, რა ინფორმაცია აქვს ოშო ცენტაროს ჩვენთვის? Როგორი ქალი იყავით მის თვალში? შენ ივრად კარგად ხედავდა, ძალიან კარგად ხედავდა, როგორი ქალიც იყავით თქვენ მისთვის. თქვენ იყავით მისთვის სული და გული, როგორც მეგობარი სულიერ დონეზე, როგორც ფიზიკურ დონეზედაც შვენივრად გრძნობდა თავს ეს პიროვნება. შეიძლება რაღაცები არ მოსწონდა, მაგრამ ამაზე თვალს ხუჭავდა, იმდენად კარგად იყო თქვენთან. Და შეიძლება იქოს აი ეს პერიოდი, რა პერიოდიც იყავით თქვენ მასთან, ხო? Ძალიან შენელებული იყო თქვენი თქვენი სულიერი განვითარება. Თქვენი სულიერი განვითარებისთვის ეს იყო ძალიან უკანდამხევი პერიოდი. Ხომ გესმით? Ძალიან უკანდამხევი პერიოდი. ფიზიკურ დონეზე, მატერიალურ დონეზე თქვენ იყავით ძალიან გამცემი. გამცემი, რო თქვენ აი გასცემდით ამას, მისთვის იმეტებდით. გესმით? Არინდობდით საკუთარ თავს, შეიძლება ითქვას. არინდობდით. Არა, ეს მინდა აქ დავაკონკრეტო. არინდობდით ეს როგორ უნდა გავიგოთ, იცით, რომ არ ზოგავდით თქვენ თავს, თქვენ იმდენად გიყვარდათ ეს პიროვნება. ფინანსურად, სული, გული, გულს ამოიღებდით და მისცემდით ალბათ, რომ შეგძლებოდათ. ხომ გესმით? Ეს პიროვნება მშვენივრად, ძალიან კარგად, ძალიან ისე უსინდისოდ სარგებლობდა. აი ამით. Შემდეგი შეკითხვა. Რა გახდა მისი წასვლის მიზეზი? ახლა ვნახოთ. Რა გახდა მისი წასვლის მიზეზი? აი აქ მე მინდა ერთი შეკითხვა ჩავამატო კიდევ.
აქ მე სამი შეკითხვა მაქვს, ესე იგი პირველი მობეზრება, მეორე სხვა ქალი, მესამე უბრალოდ თავისუფლების სურვილი და აი აქ მინდა მეოთხეც ჩავამატო. Moaclda finanțebi, tkvengan. Moaclda finanțuri dahmareba, tkvengan. Tkvengan, tkvengan, tkvengan. Faktivrat, tkven saubari gvoqs adamiani Alfonse. Magram, icit ra aris, Alfonse mamakatsi, mapatiet ekhla sheileba me miqureben asakovani kalebits, ai didi bodishit minda, didi bodishi minda utkhra am kalbatonebs, so tsudat ar gamikon. Am Alfonse igebs im shemtkhovashi pativisemas da finansebs im dros kidebs khels, rotsa kalbatoni aris asakovani. Gesmit, როცა არის მაგათაც 70 წლამდე და მას აქვს სურვილი რაღაც ახალგაზრდასთან კონდეს ურთიერთობა. Ხომ გესმით? Აი ამ შემთხვევაში ამ ქალბატონს უწევს რომ თქვენ თავისი ფინანსური ფინანსების გაღება ამ პიროვნების მიმართ რომ რაღაცნაირად დააბალანსოს და დაინტერესოს ეს მამაკაცი თავისით, გესმით? Ასე ხდება პირიქით შებრუნებით, როცა მამაკაცია ასაკში და უნდა რომ დააინტერესოს ახალგაზრდა ქალბატონი. Ეს ხანში შესული ასაკოვანი მამაკაცი ხარჯავს ფინანსებს ამ ახალგაზრდა ქალბატონზე, რომ რაღაცნაირად დააინტერესოს იგი, გესმის? Აქ ჩვენ საუბარი გვაქვს ალფონს, ბუნებით ალფონსე ადამიანზე. Მაგრამ რა ხდება, იცით, თუ ახალგაზრდის მიმართ არის ესე, ხო? Ეს არის უკვე უსინდისობა. Უსინდისობა, იმიტომ რომ და მეორე არის კიდე მეორე ვარიანტი, რომ იმ ახალგაზრდა ქალბატონს თვით შეფასების უნარი აქვს დაქვეითებული. ჩაიხედეთ სარკეში ჩემოკარგებო, ჩაიხედეთ და შეადარეთ თქვენი თავი მას. თუ თქვენ იგრძნობთ, რომ ის თქვენზე არაფრით არ არის მეტი, ძალიან გთხოვთ, რომ ნუ დაიხარჯებით, ნუ დაიხარჯებით, პირიქით, აქეთ დაიხარჯოს თქვენთვის. აქეთ რომ დაიხარჯოს თქვენთვის, თქვენ უფრო ეყვარებით, გესმით? Რაც უფრო მეტი ამაგი ექნება მამაკაც ქალზე, უფრო ეყვარებით. Უფრო. Ეხლა მესამე შეკითხვა, რა გახდა მისი წასვლის მიზეზი? რა გახდა მისი წასვლის მიზეზი? Პირველი მობეზრება, მეორე სხვა ქალი, მესამე უბრალოდ თავისუფლების სურვილი, უბრალოდ თავისუფლება და მეოთხე მოაკლდა თქვენგან ფინანსური დახმარება. Აბა ვნახოთ. Რა გახდა მისი წასვლის მიზეზი? Პირველი მობეზრება. მეორე სხვა ქალი. Მესამე უბრალოდ თავისუფლება. მეოთხე მოაკლდა ფინანსური დახმარება თქვენგან. Პირველი მობეზრება. Დიახ, ესეც არის, მობეზრებაც არის. Აბა ვნახოთ ეს მობეზრება რამ გამოიწვია. Სხვა ქალი არის, სხვა ქალის ვარიანტიც, აი პერსპექტივა არის სხვა ქალიც. Უბრალოდ თავისუფლება. თავისუფლებაც არ არის გამორიცხული, მაგრამ ესეც ქალთან არის დაკავშირებული თავისუფლებაც. მოაკლდა თქვენგან ფინანსური დახმარება. მოაკლდა თქვენგან ფინანსური დახმარება და თქვენი მზრუნველობა რაღაცნაირად მოაკლდა, იმიტომ რომ იცით რა არის რესურსები. Ილევა ჩემოკარგო. Მილიარდერიც კი ზრუნავს თავის შემოსავალზე და თავის კაპიტალზე და როცა ადამიანი პატიოსან ხელფასზეა, იმან მეთუმეტეს უნდა იზრუნოს, ხო? თავის შემოსავალზე და უნდა იფიქროს, რომ ერთხელაც იქნება, მას ძალიან გაუჭირდება. Oh,
ხო, აი ესეთი ამოვიდა ეს 4-ვე შეკითხვაზე პასუხი. ესე იგი, პირველი პასუხი იქნება მობეზრება, იყო ნამდვილად აქ მობეზრება, წაი მინდა გაჩვენოთ. ჩვენი ვრად ერთობოდა, მაგრამ მე მობეზრდა ეს გართობა. Შემდეგ სხვა ხალი ამოვიდა, სხვა ხალი. Убралот თავისუფლება, თავისუფლება კი ბატონო, არის თავისუფლებაც. Და არის მოაკლდა ფინანსური დახმარება თქვენგან. მოიწყინა. მოიწყინა, უბრალოდ. Ეხლა ვნახოთ მეოთხე შეკითხვა, რომელიც პირდაპირ პასუხობს აი ამ ჩვენს ძირითად თემას, ანუ ჩაფიქრებული პიროვნება, როგორც ბუმერანგის მსხვერპლი. Როგორ ხედავს ამას ტარო? Მოდით აქ ვნახოთ. Ჩაფიქრებული პიროვნება, როგორც ასეთი ბუმერანგის მსხვერპლი. Როგორ ხედავს ამას ტარო? Ჩაფიქრებული პიროვნება, როგორც ბუმერანგის მსხვერპლი, როგორ ხედავს ამას ტარო? აბა ნახოთ, როგორ ხედავს ამას ტარო. Ბეწვის ხიდზე გადის. მას არც კი ესმის. Უმეცარი ადამიანი რო დაიბადება, ხო, ის ძალიან ბევრ მცდარ ნაბიჯს დგამს. Ბეწვის ხიდზე გადის. Აქვს მას ჩავარდნები, ჯერ კიდევ მოგზაურობს ის. Ჯერ კიდევ მოგზაურობაშია. Მაგრამ აქვს ძალიან ისეთი მწარე ჩავარდნები, რომ აი რო იტყვენ ნუ მამაკაცებმა ტირილი არიციან, მაგრამ ცრემლებამდე მიდის. Ai ესეთი სიტუაცია აქვს. Ამასთან დაკავშირებით იღებს ძალიან მწარე სტრესს. Ისე რომ ბუნებრივია თქვენი ეს სურვილი, ბუნებრივია მოხდება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სამყარო ყველაფერს ხედავს ჩემო კარგო. Ყველაფერს ხედავს სამყარო. Აბსოლუტურად ყველაფერს. Ай ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ოშო ზენტაროს გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Ra bumerangi daubrundeba samqarodan chapikrebul adamians. Gavshavlet taro, davsvit shekitvebi, visaubret. Gamoizeret taro sarxi, rom ar gamokchet ai aseti sajaro gashlebi da pirdapiri chartvebi, romelis periodulad imarteba kholme taro sarxse. Agretve ar da gavitsqet kvevit, moçonebaze dazgapeba. Ასე ვთქვათ, დალაიქება, ეს იქნება თქვენგან ერთგვარი მადლიერების გამოხატულება. თქვენ მადლიერება გამოხატეთ ინფორმაციის მიღებაში. Ეს ტაროსთვის აუცილებელია და თქვენთვისაც. Ასე რომ ჩემო კარგებო, ხო მართლა შეგახსენეთ, ესე იგი პერსონალური გაშლის სურველებს, ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ. Personalura taros gashla online-ში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით დამირეკეთ. დამიმესიჯეთ 599577343. მომწერეთ. დავთქვათ დრო, საათი და online-ში გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს რამდენიც გნებავთ და მიიღეთ პასუხები. Ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. Შეიარაღდით ამ საჭირო ინფორმაციებით, რომელიც თქვენ არიცით, მაგრამ სამაგიეროდ ტარო იცის. Ასე დაანგვარათ დაგემშვიდობებით დროებით. Მინდა გისურვოთ სული სიმშვიდე, მეტი პოზიტივი, კეთილი განზრახვები, ტრის მიმართაც კი, კეთილი სიტყვები და კეთილი ლოცვები და აგრეთვე
ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.